დღეს რუსთავის კოლონიაში სხვა პატიმრებთან ერთად 21 წლის ადვოკატი მარი იველაშვილი იხდის სასჯელს. შიდა ქართლის სამხარეო პოლიციის სამართლოს თანამშრომლებმა იგი 2008 წლის 3 ნოემბერს დააკავეს. გორის პროკურატურამ იველაშვილის ბრალი თაღლითობისათვის წაუყენა, რომელიც ორი ეპიზოდისგან შედგება. Mari Ivelashvili's deda Manana Ivelashvili 16 წლის განმავლობაში გორში ადვოკატად მუშაობდა. Უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ მარიმ დედის ადვოკატურაში დაიწყო მუშაობა. Მარიმ დაიწყო მუშაობა 2 პირველ აპრილს აქვს დაბადების დღე. 2 აპრილს გავიდა სამსახურში. Გავიდა სამსახურში და მე 15-ში მოვიდა და მითხრა რომ ქალი მოვიდაო მოხუცებულიო ჩემთანო. Პირველ ეპიზოდში მარი იველაშვილის ბრალი გორში მცხოვრები ოლია ვალიევას ჩვენების საფუძველზე დასდეს. ადვოკატს მუშაობა ორი კვირის დაწყებული ჰქონდა, როცა სამსახურში მისულს ადვოკატურის წინ პირველი დაზარალებული ოლია ვალიევა დახვდა, რომელსაც შვილისთვის ნასამართლიობის მოხსნა უნდოდა. ვალიევა ამბობს, რომ მან ადვოკატს შვილის ინტერესების დასაცავად თანხა გადაუხადა, მაგრამ იველაშვილმა შესაბამისი სამართლებრივი მომსახურება არ გაუწია. ჩემი შვილი ვადაზიადრე გათავისუფლდა სასჯელისგან. ციხიდან გამოსვლის შემდეგ ჩემი შვილი პეტრე ცდილობს მუშაობა დაიწყოს, მაგრამ მას ხელს უშლის ნასამართლეობა. ნასამართლეობის მოხსნის მიზნით 15 აპრილს ავიყვანე ადვოკატი მარი იველაშვილი, რომელსაც მივეცი 300 ლარი და ვთხოვე დაეცვა ჩემი შვილის პეტრე ვალიევის ინტერესები. მოგახსენებთ, რომ ადვოკატმა მარი იველაშვილმა, რომელმაც ფულადი თანხა გამომართვა 309 ლარი და მითხრა, რომ დაიცავდა ჩემი შვილის ინტერესებს, მომატყუა და არაფერიც არ გაუკეთებია. Საქმის მასალებიდან კი ჩანს, რომ 16 აპრილს იველაშვილმა წერილობით მიმართა პრობაციის ბიუროს და პეტრე ვალიევის დახასიათება გამოითხოვა. კანონმდებლობის შესაბამისად პირობითი მსჯავრის დროს პიროვნებაზე კონტროლს პრობაციის სამსახური ახორციელებს. ადვოკატმა 18 აპრილს პრობაციის სამსახურიდან პასუხი მიიღო. იველაშვილმა განცხადება პრობაციის ბიუროდან მიღებულ პასუხთან ერთად სასამართლოში შეიტანა, რის შედეგადაც პროცესი დაინიშნა. მოსამართლემ პეტრე ვალიევს ნასამართლეობა არ მოუხსნა, იმ მოტივით, რომ საქმეში არიდო მისი უმციკლო ყოფაქცევის დამადასტურებელი დოკუმენტი. დახასიათება სასამართლოში ნასამართლობის მოხსნასთან დაკავშირებით, როდესაც შედის, ამას თან უნდა ახლდეს სწორედაც პრობაციის სამსახურიდან აღებული დახასიათება პიროვნების შესახებ, თუ რამდენად უმციკლოდ იქცეოდა იგი პრობაციის ზედამხედველობის ქვეშ ყოფნის პერიოდში. მასალებიდან ჩანს ასეთი რამე, რომ იველაშვილის მიერ გამოთხოვილი არის პრობაციის ბიუროდან ზოგადად დახასიათება. პრობაციის სამსახური თავის წერილში აღნიშნავს შემდეგი ფაქტს, რომ დაგვიანებით მივიდა მასთან საქმე ამ პიროვნების მიმართ, შავდებული პიროვნების საქმე. აქედან გამომდინარე ვერ განხორციელდა პრობაციის სამსახურის მხრიდან მასზე ზედამხედველობა. მე მთლიანად საქმე მაქვს ამოღებული. ხტომის სოფში არ წერია, რომ ჩვენ ადვოკატი ყავს და გთხოვთ გადაზდეთ, ეგრეთი რამეა. ხტომის სოფში არ წერია, აქ მიდევს ხტომის სოფში და პროცესი ჩატარდა და იქ წერია, რომ ვინაიდან კანონი მოითხოვს ვადამდე ადრე მოხსნას, რომ იყოს წარდგენილი უმციკლო დახასიათება და უმციკლო დახასიათება არ იყო წარდგენილი, ამიტომ ნასამართლეობა არ მოეხსნა. აქ ადვოკატის ბრალი არაფერი არ იყო. მარი ხო არ დაუწერდა, მარის მოვალეობა ხო არ იყო, რომ მარის დაეწერა დახასიათება ამ პეტრე ვალიევისთვის. სასამართლოს დადგენილებიდან 5 დღის შემდეგ ვალიევამ ადვოკატ მარი იველაშვილს პოლიციაში უჩივლა. ამის შემდეგ პროკურატურა მის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმე აღძრა. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენლის გაგი მოსიაშვილის თქმით, ადვოკატის გამოუცხადებლობა მაშინ, როდესაც თან ხაზგასასმელია პირველ შემთხვევაში, პირველ ჯერზე, მაშინ როდესაც უცნობია თუნდაც სასამართლოსთვის გამოუცხადებლობის მიზეზი, ეს არ შეიძლება გახდეს, ასე ვთქვათ, იმის მტკიცების საფუძველი, რომ ეს ადამიანი თაღლითია ან რაღაც ამდაგვარი. ეს ერთ-ერთი მოტივი არ შეიძლება იყოს. ოლია ვალიევას ჩვენება არის ერთადერთი მტკიცებულება, რაც საქმეში არსებობს. იგი ჩვენებაში წერს: 16 ივნის დილის 10:00-ზე მე და ჩემი შვილი გამოვცხადით სასამართლოში. დაახლოებით 10:00-ზე და 30:00-ზე შევედით სასამართლოს ხდომის დარბაზში. ასევე მოგახსენებთ, რომ სანამ სასამართლო დაიწყებოდა, რამოდენიმეჯერ მივედით მე და ჩემი შვილი მარი იველაშვილთან სამუშაო ადგილზე, რომელიც მდებარეობს სასამართლოს შენობასთან ახლოს. ჩვენ ნახეთ იველაშვილი და მან გვითხრა, რომ მოვიდოდა სასამართლოში, მაგრამ სასამართლო რომ დაიწყო, მარი არ მოვიდა.
Imave paktze 2008 წლის 11 ივლისის მოწმისახით დაკითხული პეტრე ვალიევი არადასტურებს დედის, ოლია ვალიევას ჩვენებას. Სანამ სასამართლოს ხდომა დაიწყებოდა, დედაჩემი გადიოდა გარეთ სასამართლოს შენობიდან. Არ ვიცი რატომ და დაახლოებით 10:00-ზე და 30-ზე დაიწყო სასამართლო პროცესი. დედაჩემმა თქვა სასამართლოზე, რომ ადვოკატი არ მოსულაო. Მოსამართლემ თქვა, აბასად არის ადვოკატიო და დაიწყო პროცესი. Მე გამიკურდა დედაჩემმა, რომ თქვა ადვოკატი არ მოსულაო. Მე რე გავიგე, რომ დედაჩემს ადვოკატი დაუქირავებია და მიუცია 309 ლარი. Რომელიც მე არ ვიცოდი. Ჩვენ და საუბარში ოლია ვალიევამ ჩვენების ეს ნაწილი თვითონაც გადათქვა. Мария Ивелашвили საქმესთან დაკავშირებით პეტრე ვალიევი პოლიციაში წინასწარი დაკითხვის შემდეგ არც ერთ სასამართლო პროცესი არ გამოცხადებულა. ოლია ვალიევა ამბობს, რომ მისი შვილის ადგილსამყოფელი არ იცის და სავარაუდოდ საზღვარგარეთ წავიდა. Მაგრამ იველაშვილის საქმეში დევს დოკუმენტი, რომ პეტრე ვალიევს საზღვარი არ გადაუკვეთავს. Прокуратурам და სასამართლომ კი ვერ, ან არ უზრუნველყო პეტრე ვალიევის სასამართლოზე მიყვანა. Მისი ჩვენება არ ამყარებდა ბრალდებას. Самогиро цапелацио სასამართლოში პოლიციის მანქანით მიიყვანეს და წაიყვანეს ორი დაზარალებული ქალბატონი. Ისინი ბრალდების მოწმეები არიან. ოლია ვალიევამ ასევე ურთიერთ გამომრიცხავი ჩვენებები მისცა თანხის წარმოშობის შესახებ. Პოლიციაში წინასწარი და პირველი ინსტანციის სასამართლო დაკითხვების დროს. Კითხვაზე თუ საიდან ჰქონდა თანხა ადვოკატის მომსახურების უზრუნველსაყოფად განაცხადა, რომ ამ ფული ვინმე ელზა სუხიტაშვილისგან ისესხა. 2009 წლის 29 აპრილს განმეორებითი დაკითხვის დროს კი თქვა, რომ თანხა მერი თუ მანანა ტატუნაშვილისგან ისესხა, რომელიც შემთხვევით შეხვდა გორის ბაზარში. Როდესაც გამოძიება დაინტერესდა ამ ქალბატონის ვინაობით, ოლია ვალიევამ განაცხადა, რომ მერი ტატუნაშვილის საქართველოში არ იმყოფება. Марис тема კიდე ცოტა სხვა თემა არის, მას წინაპირობები აქვს, ანუ როგორც ამ მოწმეთა ორი უფროსურად დაზარალებულთა დაკითხვით ირკვევა, მათი ჩვენებები რადიკალურად განსხვავდება პირველ ინსტანციაში მიცემული ჩვენებები, წინასწარ გამოძიებაში მიცემული ჩვენებები და აპელაციაში მიცემული ჩვენებები. Ამ ჩვენებების სხვაობა, როგორც წესი, ჩვენებების სხვაობას იწვევს ის, რომ გამოგონილი ფაბულა არის დანაშაულის. Мария Ивелашвили უარყოფს ვალიევისგან რაიმე თანხის აღების ფაქტს და აცხადებს, რომ მან სრულიად უანგაროდ გაუწია დახმარება. Საქმეში არსებული მასალებით კი დასტურდება, რომ იველაშვილმა მართლაც მოამზადა შუამდგომლობა და პრობაციის ბიუროდან გამოითხოვა დახასიათება. Мария Ивелашвили ჩვენ რუსთავის კოლონიიდან დაგვიკავშირდა, სადაც ამჟამად სასჯელს იხდის. Ოლია ვალიევა შეუთანხმდა, რომ ვინაიდან არ ქონდა ორდერის თანხის გადახდის საშუალება, უბრალოდ დაუწერდი განცხადება და არანაირი ის არ იყო, 15 წუთიანი პროცესი იყო, აუხსენი, რომ შეეკითხებოდნენ თუ რაზე მოუხდნენ სამართლებრივ პრობაციიდან ავიღეთ ცნობა, ყველაფერი და საბუთები რაც შეიძლება, რაც ჰქონდათ. Და მე უთხარი მას რამდენჯერმე კიდევაც, რომ მე არ ვიცი გააკეთებენ თუ არა, რადგან მე მოსამართლე არა ვარ, იქ თვითონაც პროცესი თვითონაც დააფიქსირა. Мне хоть თბილისში კი შეცვალა სხვადასხვანაირი ჩვენებები მისცა, მაგრამ ხო ვარო ძალიან აქ თხოვო და იქნებ დამეხმარო და მაგ მაგას დაუწერე განცხადება. ოლია ვალიევას რას დაპირდი მოვალ პროცესზეო? Ара, არ დაპირებულ ვარ. არ დაპირებულ ხარ. Да, ოლია ვალიევას უთხარი, რომ ბაჟის თანხა იყო გადასახდელი? Ара, ара. ეგეთი რამე საერთოდ გაოცდი მე აქ თბილისში რო განაცხადა, მაგრამ არაფერი ეგეთი რამე არ მიწვი, რომ ბაჟის თანხა. ბაჟის თანხა ის საერთოდ არ არის შესაძანი, არაფერი. ოლია ვალიევა აცხადებს, რომ შვილისთვის ნასამართლეობის მოხსნა იმოტივით უნდოდა, რომ იშვილს სამხედრო ბაზაზე მზარეულად დაეწყო მუშაობა. Მაგრამ მას შემდეგ, რაც ვალიევებმა სასამართლოდან უარი მიიღეს და ადვოკატს უჩივლეს უარი ნასამართლეობის მოხსნაზე აღარ გაუსაჩივრებიათ, რისი უფლებაც კანონით 6 თვის შემდეგ ჰქონდათ. მაგრამ ყველას გასაგვირი ის არის, რომ ეს გადაწყვეტილება მხარემ აღარ გაასაჩივრა საერთოდ, რა. Ай, акაც პროვოკაციის ეს ნიშნები საერთოდ დაგეგმილი რო იყოს, ყველაფერი აქედან ჩანს, თუ შენ გაინტერესებს შენი შვილის ბედი და გინდა ნასამართლეობა მოუხსნა და ვარი გითხრეს პირველ ინსტანციის სასამართლოში, ადი კიდე გაასაჩვირო მეორე ინსტანციის სასამართლოში და სხვა ადვოკატი აიყვანე ბატონოს თუ არ გინდა. Ის ფაქტი თუ რამდენად ხარისხიანად მოხდა საადვოკატო საქმიანობის განხორციელება, ასამართლებრივი დოკუმენტების მომზადება, გაგი მოსიაშვილის თქმით, სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის საქმეს არ წარმოადგენს. Амастан დაკავშირებით არსებობს ადვოკატთა ასოციაციაში შექმნილი ეთიკის კომისია, რაც სწორედ ასეთი კატეგორიის საქმეებს განიხილავს,
Машин როდესაც პიროვნება ეგრეთ წოდებული კლიენტი არის უკმაყოფილო ზოგადად საადვოკატო ან სამართლებრივი დოკუმენტის მომზადების შემთხვევაში, მას სრული უფლება აქვს მიმართოს ადვოკატთა ასოციაციის ეთიკის კომისიას. Ანუ იქ არის კიდე ერთი მომენტი, ადვოკატი არ გამოცხადდა სასამართლო პროცესზე. Თუ ადვოკატი არ გამოცხადდა სასამართლო პროცესზე, ამისთვის არსებობს გაფრთხილება, არსებობს ჯარიმა, ერთხელ არსებობს ჯარიმა და შეიძლება უყვანოს სახაზინო ადვოკატი თუ არ აქვს ამის საშუალება. Იმის გამო რომ ადვოკატი არ გამოცხადდა სასამართლო პროცესზე, ადამიანს 7 წელიწადი მიუსაჯოს, მე არ ვიცი საქართველოს ნახევარი ადვოკატები დასახურეთები ყოფილან ماشي. მარი იველაშვილის საქმეში კიდევ ერთი ეპიზოდია. მეორე დაზარალებული გულის ანონიკაშვილიც აპრილის თვეში მივიდა იველაშვილის ადვოკატურაში. მას ოჯახური დავა ჰქონდა შვილებთან, რომლებიც სახლიდან გამოაძევეს. ორივე დაზარალებულმა ინტერვიუზე უარი გვითხრა და მათი ფარულად ჩაწერა მოგვიწია. გულის ანონიკაშვილი დაკითხვის დროს წერს: 2008 წლის აპრილის თვეში დავწერე განცხადება სასამართლოში შესატანად, რადგან მქონდა დავა ჩემს უფროს შვილთან და წავიღე სასამართლოში. Იქ მითხრეს, რომ განცხადების ტექსტი იყო გასამართი და ვინმე იურისტისთვის უნდა მეჩვენებინა და გაესწორებინა. Მე უნდა მიმეტანა ის იურისტთა ასოციაციაში. გზაში, როდესაც გამოვედი სასამართლოდან, დავინახე, რომ სასამართლოსთან ახლოს ეწერა ადვოკატურა და ვიფიქრე, იქ მივიტანდი და გაასწორებდნენ. ამის შემდეგ მან მითხრა, რომ განცხადების შეტანისთვის საჭირო იყო ფულის გადახდა 100 ლარის ოდენობით და მხოლოდ ამის შემდეგ შეიტანდა იგი ჩემს განცხადებას სასამართლოში. მე დაუწერე და მე უთხარი ბაჟია გადასახდელი მივიყვანე კიდევაც სასამართლოს კანცელარიაში, ვინაიდან ვერ იგებდა რა იყო ბაჟი და უთხრას, რომ ეს ბაჟის თანხა სახელმწიფო იყო და მითხრა, რომ შენ დამიწერე და დაიჭეს მე მიხედავ. Მე დაუწერე, მის შემდეგ აღარ გამოჩენილა საერთოდ აბსოლუტურად. მარი იველაშვილმა გულის ანონიკაშვილის სარჩელი გორის რაიონულ სასამართლოში შეიტანა. 2008 წლის 19 მაისს კი ნონიკაშვილმა სასამართლოდან წერილი მიიღო, რომ ბაჟის თანხის გადაუხდელობის შემთხვევაში მის სარჩელს არ განიხილავდნენ. 2008 წლის 17 ივნისს გულის ანონიკაშვილის შვილმა, ნინო ნონიკაშვილმა პოლიციას მიმართა. ჩემს ოჯახურ დავასთან დაკავშირებით 2008 წლის აპრილის თვეში საქმის მოგვარების მიზნით დედის გულის ანონიკაშვილის მიერ ადვოკატ მარი იველაშვილზე მიცემულ იქნა თანხა 100 ლარის ოდენობით, რომელიც მისი განმარტებით სჭირდებოდა სასამართლოს საბაჟო გადასახადისთვის, რომელიც დღემდე გადაუხდელია და რის გამოც ვითხოვ დახმარებას. Არც ერთ საქმეში არ დევს ადვოკატის ორდერი და არ არის პირდაპირი მოწმე გარდა დაზარალებული ქალბატონებისა. ასევე არ არსებობენ მოწმეები, ვინც მოლაპარაკებას ამ ფულის გადაცემის პროცესს შეესწრო. საბრალდებო დასკვნის მიხედვით კი გულის ანონიკაშვილისა და ოლია ვალიევას ჩვენების საფუძველზე მარიანა იველაშვილს ბრალი თაღლითობაში დასდეს. პირველი ინსტანციის სასამართლომ გორში იველაშვილს თაღლითობა სამსახურეობრივი მდგომარეობის გამოყენებით იმ მიზეზით მოუხსნა, რომ ის საგადასახადოში რეგისტრირებულია როგორც ფიზიკური პირი და არა როგორც ადვოკატი. მარი იველაშვილი დამნაშავეცნეს და 7 წლის თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. 2008 წლის 21 ნოემბერს კი საქართველოს პრეზიდენტმა გამოსცა ამნისტია, რომელიც ითვალისწინებდა მარი იველაშვილისთვის ერთ ეპიზოდში მისჯილი 2 წლისა და 6 თვის განახევრებას. ამიტომ ეს უნდა მიიღო ეს გადაწყვეტილება სასამართლოს, მაგრამ აქაც მის მიმართ სამართლიანი სასამართლოს უფლება იქნა დარღვეული კონვენციის მე-6 მუხლი და არ შეეხეს ამნისტია, რომელიც მას აუცილებლად უნდა შეხებოდა რა. იველაშვილის საქმე სააპელაციო სასამართლოში გასაჭირდა. 24 თებერვალს სტუდია მონიტორმა კითხვები როგორც მთავარ პროკურატურას, ასევე უზენაეს სასამართლოს წერილობით გადაუგზავნა, მათ შორის იმის შესახებ, თუ რატომ არ შეეხო მას ამნისტია. 25 თებერვალს კი სააპელაციო სასამართლომ მარის ამნისტია შეახო. გორის რაიონული სასამართლოს 2009 წლის 5 ივნისის განაჩენში ცვლილება შევიდა და იველაშვილს 1 წელი და 3 თვე მოეხსნა, ანუ 7 წლის ნაცვლად 5 წელი და 9 თვე მიესაჯა. მართალია, სააპელაციო სასამართლომ იველაშვილს ამნისტია შეახო, მაგრამ ბრალდება ისევ დაუტოვა. სასამართლო მიიჩნევს, რომ მარი იველაშვილს წინასწარ ჰქონდა განზრახული დაზარალებულების შეცდომაში შეყვანა, რასაც მოწმობს ის ფაქტი, რომ მას არ ჰქონდა უფლება გამოეწერა ორდერი და გაეწია სათანადო იურიდიული დახმარება სასამართლოში ვინმესთვის, რითაც იველაშვილმა ქონების დაუფლების მიზნით განზრახ დაამახიჩა ჭეშმარიტება. მოწყობით დაეუფლა მათ ქონებას, რითაც ჩაიდინა თაღლითობა. მარიანა იველაშვილს ჰქონდა ყველაფერი ეს, რაც ადვოკატთა შესახებ კანონის მეათე მუხლთარი გათვალისწინებული და აქედან გამომდინარე ადვოკატთა ასოციაციის მაშინდელმა თავმჯდომარემ ბატონმა ასლანიშვილმა გასცა მასე საადვოკატო საქმიანობის უფლების დამადასტურებელი მოწმობა, მიენიჭა მას თავისი ნომერი, ეს არის 3860 ნომერი და მარიანას უკვე შეძლო ამ მოწმობის მიღების შემდეგ დაიწყო საადვოკატო საქმიანობა.
Ivelashvili advokat asociatsiis tsevri rom iqo sit nomeri 3860 es sakmeshi dartuli dokumentebidanats chans. Aseve es dasturdeba ejmindanilis dakaobis da piradi chxrekis okmis mikhedvit. Ivelashvilis dakaobis dro svaniftebtan ertat amoghebulia Ivelashvilis advokatis motsmoba. Advokatis bejedi, advokatis orderi nomeri 406 13 tsali. Სასამართლო ვალდებულია საქართველოს კონსტიტუციის სისხლსამართლის საპროცესო კანონმდებლობის თანახმად დაადგინოს გამამტყუნებელი განაჩენი უტყუარი მტკიცებულების საფუძველზე. Რა არის უტყუარი მტკიცებულება? Როცა წერს, რომ მარიამ იველაშვილის დანაშაული მტკიცდებაო, რომ მანო საგადასახადო ორგანოებში თავისთავად არ დაარეგისტრირაო, მოსამართლე ვალდებულია მიუთითოს ნორმა კანონის რა ნორმით უნდა დამდგარიყო მარიამ იველაშვილი საგადასახადო ორგანოებში აღრიცხვაზე როგორც ადვოკატი მარიამ იველაშვილი და მას არ ჰქონდა უფლება დამდგარიყო როგორც ფიზიკური პირი მარიამ იველაშვილი. Ეს ნორმა არ არის მითითებული, იმიტომ ეგეთი ნორმა არ არსებობს, რომ იყოს ეს ნორმა სასამართლო აუცილებლად მიუთითებდა და ეს განაჩენი არის დაუსაბუთებლობის ნიმუში. Valievebis mzgavsat mas shemdeg rats Nonikashvilebma Ivelashvilis politsiashi uchivles, ojakhuri dava sasamartloshi agar gausachivrebiat. Ivelashvili ambobs rom misi dakavebit shida kartlis saolko prokuratura iqo dainteresebuli. Vravat momishodis ra igari miterapili tavidan. Da es imitor ro avi magatan kargat da tavidan var moqulebni gaithali sul 14 dgre mkonda samsakhuri datsdebuli rots es khalebi moidnen da ubralot damakavebnen upro adre ubralot omi daitqo da omis periodma sheushana magatkheli da იმიტომ ვერ დამაკავეს თორე საქმე მიმდინარეობდა მთელი 8 წელიწადში და მე დამაკავეს. Ivelashvili საქმესთან დაკავშირებით კომენტარი მთავარ პროკურატურას თხოვეთ. საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი ხათუნა იოსავა დაგვპირდა რომ სტუდია მონიტორის კითხვებს მთავარი პროკურატურა ვიდეო კომენტარის ნაცვლად წერილობით უპასუხებდა. თქვენ სატელევიზიო კომენტარი დიახ, დიახ, ემითითებული გვაქვს. ხო, მოვიფიქრებ მეცდებით რომ კომპეტენტური ადამიანი მოუძებნოთ და სწორედ წერილობით აუცილებლად გიპასუხებთ. მაგრამ ორი თვის შემდეგ კითხვებზე პასუხი კვლავ არ მიგვიღია. Мария Ивелашвили და მისი ადვოკატი შალვა ხაჭაპურიძე მიიჩნევენ რომ იგი პოლიტიკური მოტივით გაასამართლეს. ეს ყველაფერი იმდენად წინააღმდეგობრივადობაში მოდის ფაქტია რომ ეს გოგო გახდა პოლიტიკური რეპრესიის მსხვერპლი და არა თაღლითობაში მონაწილე დამნაშავე პირი რა. Ადამიანზე წარმოდგენაც არ ქონდა რა უნდა ეთაღლით ახლა სასამართლო წინააღმდეგ დაწერა განცხადება შეიტანა. ერთ შემთხვევაშიც მეორე შემთხვევაშიც Мария Ивелашвили ცხინვალში დაიბადა. Мама ოქის პროკურორი იყო. ოჯახმა ცხინვალი 1992 წელს დატოვა და გორის რაიონის სოფელ ტირძნიში დასახლდა. 2004 წელს მარი მე-11 კლასში იყო, როცა მასთან სახლში ამჟამინდელი პარლამენტის წევრი და იმ დროს შიდა ქართლის გუბერნატორის მიხეილ ქარელის მრჩეველი ბადრი ბასიშვილი მივიდა და დახმარებას თხოვა. Мас თავი ოსური კმარას, ანუ ფაგუს წევრად უნდა წარმოეჩინა. ბადრი იყო ბასიშვილი მოსული და მიშა ქარელი. აჰა. და გითხრეს რომ შეგიძლია ოსებს რო გააჯავა. აჰა. ჩემთან იყო ჩემი მეზობელი გოგოს შემთხვევით, ბანკეტისთვის ამზადებოდი და უბრალოდ გავიყოლე რა, თვითონ ოსური კარგად იცოდა იმან და მეთქი წამოდი მეთქი რაღაცა და გადაგვაღებინ ისიც რომ აგვიყვანეს ცხინვალთან ახლოს იგეგნეთის ტერიტორიაზე და გვათქვინეს რომ თვითონ ჩვენ ყავით ოსური კმარელები და გვინდოდა საქართველოსთან ურთიერთობა. აჰა. კოკოიცი არ გვინდოდა, იმიტომ არ იყო ვითომ კაი პრეზიდენტი და გინდოდა რომ ქართველთა ყოფილიყავით კარგად. მეორე საღამოს სიუჟეტი ტელეკომპანია იმედის ეთერში. გადაცემა დროებაში გავიდა. Студия Монитор მოდროების ექსკლუზიური სიუჟეტი ტელეკომპანია იმედიდან გამოითხოვა, მაგრამ უარი იმიზეზით გითხრეს, რომ 2004 წლის არქივი არ აქვს. Мере გამოვიდა კოკოიტი, მე თვითონ უყურე ტელევიზორში, კოკოიტი გამოვიდა და სხვა რომ ჩვენ ესეთი ორგანიზაცია ცხინვალში არ ყავსო. Მე გავარკვევო ვინ იყვნენ ის ორი გოგო და ძალიან დავსაჯავო. ეგ მე თვითონ მოვისმინე ტელევიზორში. თავად ბადრი ბასიშვილი ამბობს, რომ 2004 წელს გადაცემა დროებაში გასული სიუჟეტის შესახებ არაფერი იცის. Და არც მარი იველაშვილსა და ლელა ბუჩუკურს იცნობს. Ну, адвокати Ивелашвили აცხადებს, რომ ეს სიუჟეტი სანამ გავიდოდა, თქვენ და მიხეილ ქარელი მიხვედით მასთან და უკარნახეთ ტექსტი, რა ტექსტი უნდა ეთქვათ, რომ ჩაწერილიყო ეს სიუჟეტი. აი, ადასტურებ თუ არა ფაქტს. არსებობს ეგ რაღაცა ისინი, რომ გავიდეს სიუჟეტი. კი. და თქვენ ეძით არასდროს სიუჟეტი? არ ვიცი, პირველად მესმის თქვენ. არ გინახავთ ეს სიუჟეტი? პირველად არ გაგიგიათ.
დროების ექსკლუზიური სიუჟეტის ავტორი იათი ნიკაშვილი ჩვენთან საუბარში ადასტურებს, რომ ვითომ ცხინვალელის სტუდენტი ნამდვილად მარი იველაშვილი იყო. რამდენიმე თვის შემდეგ გავიგე, რომ ერთ-ერთი მათგანი ცხოვრობდა ჩვენს კონტროლირებად სოფელში, სოფელ კირცეთში. ეს გავიგე დაახლოებით 6 თვის შემდეგ. თქვენ ნახეთ ეს და ეს გოგო იყო, ვინც თქვენ ჩაწერეთ, ხო? კი, იმის შემდეგ უკვე რამდენჯერმე გამოჩნდა და შევხვდი, რომ ის გოგონა იყო, კი, ნამდვილად. ვინც თქვენ ჩაწერეთ ამ სიუჟეტში? კი. ხომ არის თანო ამ გოგონების სახელები და გვარები? მე მგონი იველაშვილი თუ იველიშვილი. საღამშვიდობისა. ამ სიუჟეტის შემდეგ ყველამ დაიჯერა, რომ ის ორი გოგონა მართლა ცხინვალელი სტუდენტები იყვნენ, მაგრამ გოგონები ადგილობრივმა ჟურნალისტმა საბა ციციკაშვილმა ამოიცნო და ინტერვიუსთვის მიაწოდა. ამ გადაცემას მე სპეციალურად ვიყურე და სხვადასხვა კრიტიკული თვალით ვიყურებდი, მაინტერესებდა დეტალები, ვინ მონაწილეობდა, შემდეგ შევხვდი თუ ისინი გადმოვიდოდნენ ნაკედამ სტუდენტებს შეხვდროდი და ამ სიუჟეტის გასვლის შემდეგ აღმოაჩინე, რომ ერთ-ერთი გოგონა, რომელიც საუბრობდა პროფილში და თითქოს ზურგით, აღმოჩნდა, რომ ეს გოგონა, ამ გოგონა საერთოდ არ ქონდა შეხება ცხინვალის სტუდენტობასთან, თვითონ ცხინვალში არსებულ სტუდენტობასთან და ეს გოგონა მე ვიცნობდი ამ ადამიანს, რომელიც სწავლობდა გორში, ცხოვრობდა სოფელ ტირზნიში და იყო ქართველი. ეს მარი იველაშვილი. ერთი წლის შემდეგ 2005 წლის 19 და 26 დეკემბრის ახალ ვერსიაში დაიბეჭდა სტატიები, სადაც ოსური ფაგუს წევრად შერაცხული მარი იველაშვილი და ლელა ბოჩუკური აღიარებენ, რომ მათი განცხადება სიმართლე არ იყო და მთელ საქართველოს ბოდიშს უხდიან. ო, არ უნდა მეთქვამი. ო, არ დაგავიწყდეს, რომ მითხრობას შუმო, რომ ყავს ძმაო და პროგრამის გაკეთება შეგვიძლიაო. ბასიშვილი მუქარის ფაქტსაც უარყოფს. მარი იველაშვილი აცხადებს, რომ თქვენ ემუქრებოდით თუ სიმართლეს ითხოვდა. რა, რას თუ იტყვი? ვერ ხვდები რაღაც უცნაურ საკითხზე ველაპარაკი. სტატიების გამოქვეყნების შემდეგ 2006 წელს მარი იველაშვილის ძმა სოფელში ჩხუბის გამო დააკავეს. მერე გავიდა დრო და ჩემი ბიჭი აქ სოფელში იყო ჩხუბი. იმ ჩხუბში თავისი ამხანაგები ჩხუბობდნენ, ჩაერია მაგ ჩხუბში, მივიდა აშველებდა და ერთი 20 კაცი ჩხუბობდა თურმე. ამ ჩხუბში არავინ არ დააკავეს, დააკავეს მარტო ჩემი ბიჭი. მე იმ ფაქტი დამემართა, ცუდად ვეყავი ძალიან და მარი მოუვიდა ლაპარაკი პროკურორ აბულაძესთან. მარი ველაშვილი მაშინ შიდა ქართლის საოლქო პროკურორს მიხეილ აბულაძეს შეხვდა და თავისი ძმისთვის საპროცესო შეთანხმება ითხოვა, რაზეც უარი მიიღო. სწორედ იმ პერიოდში პროკურორ აბულაძეს გორში ერთ-ერთი ადგილობრივი ჟურნალისტი გაუპატიურების მცდელობას ჩადანაშაულებდა და პროკურატურის წინ მიტინგი გამართა. იველაშვილმა ამ მიტინგზე თავისი ძმის დაკავება გააპროტესტა, რაც ადგილობრივმა და ასევე ცენტრალურმა ტელევიზიებმაც გააშუქეს. ყველამ უთხრა ადვოკატებისგან ჩვენი მარის და მეც უთხარი მარის, მაგრამ ესენი პროკურატურა შენ ამას გადაგიხდი, არ შეგარჩენენ. ნეტა რას მიზავენო? მარი რო დაიწყო მუშაობა, მე ძალიან გავაფრთხილე, რომ მარი ძალიან ფრთხილა, ჩვილო არაფერი მოგიწყონ, ხო იცი აბულაძე გადაკიდებული იყო შენზე და არაფერი მოგიწყოს. ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარემ ზაზა ხატიაშვილმა შექმნა სპეციალური საბჭო, რომელიც ადვოკატთა უფლებების დაცვის და სოციალური საკითხების მიმართულებით იმუშავებს. საბჭო პირველ რიგში ადვოკატ მარი იველაშვილის საქმეს შეისწავლის. იველაშვილის საქმის გასაჩივრებას ევრო სასამართლოში აპირებს, რაშიც მას ადვოკატთა ასოციაცია დაეხმარება. და თუ მიენიჭავ საქმეს პრიორიტეტი ახალი ცვლილებებიდან გამომდინარე, ამ საქმეს განიხილავს ევრო სასამართლოს შესვლიდან ერთი წლის ვადაში. და ჩვენ ერთი წლის ვადაში ადვოკატთა ასოციაცია დავდებთ კომპეტენტური, ყველაზე კომპეტენტ და ყველაზე ავტორიტეტული სასამართლოს განაჩენს, რომ ქალბატონ მარი იველაშვილთან მიმართებაში დაირღვა სამართლიანი სასამართლოს უფლება. არ ვიცი ხოლმე ვითხო გამართლებას, მიუხედავად იმისა, მე კიდე მინდა აღნიშნო, რომ მე ვითხოდი საპროცესო, რადგან გაურსაძლის პირობებში ვარ და ვარ ჯანმრთელობითაც ძალიან ცუდად, მაგრამ თუ არაფერი არ იქნება, ვაპირე ბოლომდე ბრძოლას და გავხდები მე იძულებულს მხდიან, რომ მიმართო ყველა საერთაშორისო ორგანიზაციას და მოვითხო ასადმე თავშესაფარი და ან რაღაცა რა, არ გავჩერდები ბრძოლას ვაპირე ბოლომდე. მარი ველაშვილი უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილების მოლოდინშია. სააპელაციო სასამართლოს განაჩენით ის ციხეში კიდევ 4 წელი და 4 თვე დარჩება.